მოგესალმებით ყველას მეტყეს წარმოგიდგენთ GTA 5 იქ უშასთან ერთად. მოგესალმებით. და ჩემთვის ყველაზე საყვარელ მაპს თამაშობ თირად. Just Rules. აბა. და ახლა ეს რა ხდება, რა ძმო? როგორც ყოველთვის, ჩვენ გავრბივართ და იქ უშა მიგდას დაიპერებით და შეამოგვაგდოს რა. არა იქ. აბა რა, მაალე მა. ოი, ეგ მაქარა ვაფშე ვერ დავინახე ჩემო ძმო. ესენა დროა? ხი მაღლა რეიდია ბიჭო. წინა. წინა გადავარდი ბიჭო. ტრიტეტეტე. ჩაო კაკაო. ტეტეტეტე. ტანატიტეტე. ეე, კაი რა. იქერა უჩი მე ბიჭო, კაი რა იქუშ რა ძმაო. ეგეთ დავთები ჩადენა ბიჭო ხომ? ეე. ემე გუნა გაგიპარებო. ბიჭო, ეგრე გაიქცე ხოლმე. კაიგია. აუ, ვაპირებდი იქოში, მაგრამ არ დამაცადე, რა ძმაო, მაგრამ ეხლა შენში. ხა, ჩემს ხელში ხა. და ახლა ვერ შემეკითხებოდ, ალბათ ვერ საინტერესებს თუ რატო ვაქ ეს გრძელი თმები და ასე და ასე შემდეგ. როგორც ცით მე და თემო ეხლა რაღაც პატარა კინოს ვაკეთებთ GTA-ში და საჭირო იყო რა ჯიგრებო. ოხ ჩემი, გაბედია ხო? ნუ ნახავთ ვიდეოში ყველაფერს კარგად, საკაიფოდ ჯიგრებო. ახლა უნდა ბიჭო. არა. არა, კი. თოფ თოფ. მე. მედირო. იბრძოლე. იბრძოლე შენი სიცოცხლის ის. შენ ჩავარდი ხათაო. ჰა? გადარჩი ბიჭო. რა გადარჩო? ხათაო ბიჭო. როგორ გადარჩი? აქ რა, აბა გადავრჩები ბიჭო, კარგი და. მედი ლამო, მე შენი მჯერა. ირო, ირო, ირო. მედი ლამო. 1 2 3 ის არის ბიჭო. ვაიე. აჭარი რავი. ჩავი, გო, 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 გო. გამასწრო, ნახე რა. აჭი. გამასწრო ბიჭო, გამასწრო. tere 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 ხაო? ხატა ავტო. გული გამიხეთქი. გული საგულეში აღარ არის. გული გაიცა. გული ნასკებში დაიმალა. არა ირა. აქ რა უნდა ქუდუჩი? მიდი გოშ. ე. აქ გაკეთო. ნუ მიყურებს რა, იგი ბიჭო. ეხლა დაგაერთე გოგიში ხარო. ადი ვიჭო ცოტი მან. აგია ვიჭო. ადი ვეთქი. ერაკლი. მოკლაიცო და ერაკლი. რა ვიჭო. მოკლა. ერაკლი. დაგინა მე. დაგადა ეხლა იცოდ ერთ ადგილზე დროზე. ეგ. ადი ირო, ირო. რასა? ვეთქი ჯავარდი. ოღონდ გაბანდებოდი ახლა. tere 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 tere. სადაც? აა, amigo, გასაგებია, შენ სადაც მიდიხარ? amigo mio, უნდა გამიგო mio. ეე. აი ეხლა დაგერხა. აი ეხლა დაგერხა. რა მოგეთყვილე? აი ნახე ბიჭო. აი გე ვისენ ბიჭო შენ? ა? ერთი მოკლა ვიცი. ერთხელაც გააკეთე და მოკლა. მოვი გავაკეთე? ა? ვერ აკხედა, ვერ მიდი. ერთხელაც გააკეთე და მოკვდები ცოტა. გადავარდი, რა იქნება? რა იქნება, რა იქნება თუ არა დავიტირე. ჩაო კაკაო, რა კოლაკაო, იკო. მიდი. მიდირო. ბიჭო, რა ბედია ჩემი ვიდე. მელანა, მელა. ოი მე. აუ, რა ჩემი. ირო, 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 ირო. არა. ჩემო
სად გადავარდა შეხედე ჩემი? და კარგი რა ბიჭო რა. ჩემი რა ეგრე რა ბიჭო რა. ბიზი ბიზი რა ძმაო. სად გადავარდა ბიჭო? ჩა. აა. ხატაო. ეხლა პროსტა იკუშ მიგიში იქამდე გაიგე. ვაზე ხარ. ეხლა ეგრე ხარ ჩამოგადდე და მარა. ეხას ხარ პონტი. გაიგე. პროსტა მიგიში ეს სამბამდე მივამდი რა. აი მე რეცეტა სეთმეტები რომ მოგივიდაო, გამეთქი ფიქრეს მოვაშოთ ვაკი. სერიოზულ პრობლემებს შემიქმნის მითქი რა, გაიგე. სად ჩამოვარდი? სად ახარ მოდი აქ დაღალო. ავაჰე. რა გადარჩა? ა? გადარჩა. ეგრე ეგრე ვიცი რომ ხალხი შეშინდება. ჩერე ბიჭო ჩერე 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 ალე ბიჭო ნუ მოჩქარებ ახლა მე ვერ მომიშალ ალე ბიჭო ალე ერა აუ ეს ჩამოვაგდე რა ბიჭო შენ ეს ადახა ჩამოვაგდე მეთქი ეს ახალხია ჩემი ერობი ნუ მომიშალ რა ალე ბიჭო აუ მე რა მაფიოზი ა ჩამო დიდი რა აბაგი ჩამო რა აბაგი წან წან წერენ წან წერენ აი რა ჩამო ვაი და ბჭო აუ იქ ტრუბები მომდევენ ჩემი ტრუბები მომდევენ აღარ მომდევ ოპ ოპ ვარ გადავარდი მანქანა კარგი აა ესე რა ძმაო რა ისავლე და დამუღამე რა იყოს რა მიერ თუ მოგას ფეხი გადავარდი ამას ო ვერ ჩახვალე შე მიერ ფეხი დაგე ხშიო ჩაუ გაგავ შენი ალორია ადარჩა შენ გეგონა ბიჭო შენ გეგონა გიდი ლომო ბიჭო ამ ტრუბებს რა ხმა აქვს წამოდი ჰა აა ფეთქი ის მომქან აა რა უტო არ მოსმიარო ბოლი გაზდი ძმაო არა და მოსვლელი მეარა ვარ და ეხლა სანამ არა აწუ წუნებ რა იყო აჰა ეგრე და ე ჩემი ბედი ზამბავი ვიცი ამოვალ და სახეს ამეცლება რა ე თმები შემეტრუსება და არ მისწორდება რა არა ფეთქდება ბიჭო პოლიგასდი და როგორ არაფეთქდება? აფეთქი, აუ ერა, შემათ გომაში ფურცკი ხდი, არა წამოდი. პერო. მე დი რა ძმაო? ეი! დამოდი მაში. არა ფეთქდება, ბიჭო. აჰა. მიდი, მიდი პოლიგასდი, როგორ არაფეთქდება და? არა, არა ვაფეთქი. ხედავ რა წარმოვიდი, ხედავ რა წარმოვიდი, ხედავ რა ბედი მაგ ბიჭო. აი რა ჩემი რა, აი რა. ზადაქცია და აი რა, რა ბიჭო. დაბონდია ძმაო ეგრე. როგორ თან? ამდენი ხანია ეგ დოზურგზე არაფეთქრათო, ტყუებს ესროდი არაფეთქრა. ზუსტად ვერო შემდეგი, აი ზუსტად მაშინ უკვე. ხო, ვესროლე მაშინა მაგრამ საფეთქრა. ეხლა ნახე როგორ უნდა. ძაბები ისეთ რაღაცებს. აი ეგე ბიჭო. აგინდა ირატო. ეხლა ნახე როგორ უნდა გაფიდე. სადა ნახე რა? სად უნდა გავიდე ბიჭო? ე, შენ კი არა. აა, შენ რა გაფიდე? ედი მიგიშ მიგიშ რა ერთი მინი ჩამოვარდიში ბედი ირაკლი ბედი ლომო მე შენი მჯერა მე შენი მჯერა აა ჩამოვარდი არა მეთქი რაო პატარა. აი რა ვიცი რა. რაო ძუნ. მას ნელი გადასვლა. ეს ნელი ამანდაა. აი რა. ირო. როგორი იყო, ჰა? მას ნელია ფიქრი. შენ რომ მაწვალებდი იქ, კარგი იყო. აი კა. მაშინ აა რომ მე გადავებოდი იქ, ჩამოვარდი. საერთოდ გამოწერ ხომ ის რა. მე ჯერ ერთ-ერთი ჩემს საყვარლესი მაპია ეს მაპა. კაი გეძმალე მა. ა? იკა. ალე რა. იკა ბიკა. დავედით. წერეთ. ხალე რა გზგონი რო აგავირო, სინადულეში არ გავირბე. ჰმ.
აუ ეს ტაქსი მაგარც უთბოჩი დგა აქ, კაი, გეძბავ. მინდა რომ გითხრა და გამოგიტყდე სიმართლეში. ვიცი, ვიცი, ახლა ვითომ შეიჭით მან ჩახვა. აი. შე და როგორი ცის? ე დავა, რეგარ მიცნობს. გადავიდა ვიცი. ამედგე, ბეჭა. ეს რა დაიწავლე? ეტიორი ახალხია პო გადავარ გადავარ შეტყვიდა ერა გადავიდა ბიჭო ერანა გადავარ სარაქტხენია და ციო აი აკრო 9 საათი ვიდი აი ამ ლიმუზინს აღარ მივახლოდები რა 9 საათი ვიდგები აქეთ და კაი ერო ოი ხედა ფიქტე ა ბიჭო მედი გააფეთ кайგოშ მედი ლამა ოი ხედა ფიქტე გიო თუ არც გადმოხარ რა კაი გეჩიო ააფეთქა თუ არ ზიათმო კაი ააფეთქე ხა აბა კი აი არ გინდა ბიჭო აი ააფეთ ელეგანტურად მომიყვანს უკანდროზე ბიჭო დიდი დიდი გო უკანვეთკი დიდი მედი ლამა მედი ეგო აი გეჩო დამოდი და დაუფშენი კუშ ზღან აი ესე იგი რა წნევაა სადგამის ის გამოდის სერიოზული პრობლემები შემიქ მე შენ წეღა კაი ერო იცოდე მაგრამ ეხლა თავს დახუჭა და არ მინდა ალე რა გამოსი გამოია გამოაგდე ხა ჰა გამოდი რა კაცი რა გადამახტუნოს მაინც და მაინც აი ახო ეგრე ხო გატახო სა ბიჭო ჩემოაგდე ჩი ერობი არ მომიშ ეთა მაგას გადაყვეთ და. ეს რა გადა? გადმოდი ხო? მიდი ჩამო. რა ჩამო არ ჩამო? წენ წენ წერენ წენ წენ. წარან. გადავიდე. და ეგრე რა ძმაო რა? აი ეგე. ამინდა მაგრა კრაც ისეთი. ის მაგარი აგეით არა ვარდე. არა ვარდება ბიჭო. მოგეუბნები. აბა მიდი და ერთი ესროლე. ეგოში. აბა, ყოთა გატოში თავში ვაინჩი. ეგოში. მიდი რა. ალე ბიჭო. შეშენ ჩუბში დავიყე. ეგოში. ჩამოაგდე. აი ახლა. ერა. აი მეგური. მეთქი გარ აუ ჩემე ძმა ჩამოაგდე რა ეგოში არა მე ჩამოაგდო ყალხური გიხსი 1 2 აა დაფა მალე ბიჭო უუ ვულკანი ამბოი ხა აა აუ ეხლა აქ აღარ აღარ არის მაგრამ აი ნელა ვიაროთ ახლა. კაიგე, თორე. აა, აქე და აქ. ბიჭო, შემთხვევით არ გაგივარდე შენს მობას პიცა. არ გადამომახტუნო მან, კაიგე. ბიჭო რა აქ და? კაი ხარ რომ. მე მოკლავრა. მოკლავრა. კაი რა. მოკლავრა. კაი რა. მოკლავრა. კაი რა. ე. ვარ აკვდება ბიჭო, აი მე ესე ვიცი პროსტა. ეჯა ბრმატყია არ მომხდა შე. ალე ბიჭო. აკეთ არაფერი არ არის. მაშინა ქავალ. ჩემო დროსასტარია შე. ეს შანგები შანგები არის. სერიოზული შანგები აქვს. აჰა. აჰა. ჯაო გაკაო. აი, რა იგი, ჯო, უერთ დავას. მომიდა. სად მიყავე გადასული? კაი, რა იგი, რა. კაი, რა. სად მიყავე გადასული? ვიცით რინდემაც ჩამოვიდა. კაი, რა იგი, შა. ჩემი არ დაამდენი ვიწვალე და ვიჩარჩი. კაიგე. ეხლა ნახე რომ გავიდეს პაპა.
მოდი ახლა ირაკლი მე გაგიშვებ ე არ მინდა არც გასულა არა მე გაგიშვებ არ შეძლო არა ჰა შეგამიშვები მე ჩამოგიყრე ეგრე არა ძმაო ეგრე რაპონტი ო თუ მინდა ეგრე რაპონტია კამპოტია თუ ვიდეოს რელია მაგას შეძოვას ხო გიტყარი გაგიჟობ მეთქი და არ მინდა არ გინდა და ნუ გინდა იქა გასული ვიღავი შეიძლება გინდა ტრიფონიას უნდა გასული ვიღავი ირა გეხა მიყურე და ისწავლე რა თუ როგორ გადახვიდე ელეგანტურად რა ახლა შენ ჩქარობ და რაღაცა ისეთი რა მასში 7 რაუნდია ბიჭო მეგონა მაშინ სადმე გეჩქარება სინამდვილეში არსად არ გეჩქარება აი ახლა შენ გონია გავირგვინე და არ გავირგვინე დაველოდები ჩამოვარდება ესეთ ხოჩი ბიჭო აბუნდი ახლა და აფეთქება გინდა თუ რა ახლა ჰა და ალე ხლა. მიდი გადა დაკა. ალე. აუ გათუისრო რა. აი და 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 და. რას მოსიებს ხოლმე? აუ რანო მიხარ იძულო. რა გაი? უნდა მომეტყუებინა შენთვის თო? ეე, კაი. კოშეი ლევაიზე ფაი არ მოკვდე? არ იცი რა. ამოვალ ახლა ახლიდან დავიწყებ ჩემ. აა მეთქი ახლა მეთქი. ოქი რა. ვინ მოიგო? პაპა მოიგო. ირაკლი მოიგო. ჩაო კაკაო. შეიძლება პროხარი კუშტაცვა. არა უშორა. ამას ამას მაინც გავალ ირაკლი ბოლომდე. კაიგე. ეგა სულიო. შენ არ გასულ ხარ, ძმაო? ნო. არ გასულ ხარ. მიხვედი ნახევრამდე, მაგრამ მე ჩამოვარდი რა. მაგრამ ამას ამას მაინც გავალ ბოლომდე რა და შენ ნახევრად დღეს ჩაკეთე. მოდი გრევა მე დღესაც დაგეშვიდობებით. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო. დალაიქეთ, დაკომენტარეთ, ეგოში. ხო ძმაო. პირდები რომ არ გამიშვებ ამ მაპს ბოლომდე? კი. ხო. მე გიპირდები ძმაო რომ ამ მაპს ბოლომდე გავა. კაიგე, და მუხარ აქ ცდება. აი კიდე ლულა. ტანკი შულა. კარგად იყავით და შეხვდებით მომავალ ვიდეოში. ნახვამდის.